სატვირთო ავტომობილის შეუფერხებელი მუშაობისთვის მნიშვნელოვანია გამართულად მუშაობდეს მისი ელექტრო სისტემა. თუ ავტომობილს გარკვეული პრობლემა აქვს, პირველ რიგში მისი ელექტროდიაგნოსტირება უნდა მოხდეს. ელექტროდიაგნოსტიკით თითქმის ყველა ელექტრო პრობლემის აღმოჩენაა შესაძლებელი, მათ შორის რთულად იდენტიფიცირება დაზიანებისაც. თეგეტა თრაქ ან ბასი სერვისის სარგებლობის შემთხვევაში ჩვენი კვალიფიციური მექანიკოსები სწრაფად დაადგენენ კონკრეტულად რომელ ელექტრო სისტემაშია დაზიანება და პრობლემას მარტივად მოაგვარებენ. თეგეტა თრაქ ან ბასი სერვისის სარგებლობისთვის საჭიროა ავტომობილის ჩვენს ფილიალში მოყვანა და განაცხადის შევსება. შემდეგ მოხდება ავტომობილის დიაგნოსტირება და ჩვენი სექტორის მენეჯერი გაგაცნობთ, თუ რა სახის დაზიანება აქვს სატვირთო ავტომობილს. აღმოჩენილი დაზიანების ადგილზე მოგვარებას ჩვენი მექანიკოსები მხოლოდ თქვენი სურვილისა და თანხმობის შემთხვევაში შეუდგებიან. თეგეტა თრაქ ან ბასი ემაინის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. ემაინის სატვირთო ავტომობილის დიაგნოსტირების თითოეული შედეგი ემაინის ოფიციალურ პორტალზე იტვირთება. მონაცემთა ბაზაში თავმოყრილი პრობლემური დეტალების ანალიზის საფუძველზე კი ემაინი ყოველ ახალ სერიაში ცდილობს დაფიქსირებული პრობლემების აღმოფხვრას. თეგეტა თრაქ ან ბასი ელექტროდიაგნოსტიკის სერვისს მომხმარებელს 2005 წლიდან სთავაზობს. ჩვენთან სერტიფიცირებული და გამოცდილი ელექტრომექანიკოსები მოგემსახურებიან, რომლებსაც გავლილი აქვთ ჩვენი პარტნიორი, წამყვანი ბრენდების საერთაშორისო ტრენინგები. გარდა ამისა, ჩვენს ფილიალებში ხელმისაწვდომია მულტიბრენდული სერვისი და სათადარიგო ნაწილების მუდმივად განახლებადი და ხელმისაწვდომი მარაგები.